გამომჯობათ, ჩემო გამომწერებო და არქისტუმრებო. მე ვარ მოგეხსენებათ ზომიერება. ეს არის ნოემბრის ტარო პროგნოზი. ვისაც გსურთ პირადი ტარო კონსულტაცია ჩემთან, შეგიძლიათ დეტალების გასარკვევად მომწეროთ Facebook-ზე. ქართული შრიფტით ზომიერება ასე მეპოვით Facebook-ზე. მაშ ასე დავიწყოთ ნოემბრის ტარო პროგნოზი. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. დავიხმაროთ მინერალური ქვები, რათა უფრო გაგიადვილდეთ არჩევანის გაკეთება. პირველი ვარიანტი პირიტი, მეორე ვარიანტი ავანტურინი. მეორე ვარიანტი დროებით გვერდით გადავდოთ. ვინც ვერ მოასწარეთ არჩევანის გაკეთება, შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო, გააკეთოთ არჩევანი და შემდეგ განაგრძოთ ნახვა. მაშ ასე, ვინც აირჩიეთ პირიტი. პირველი ვარიანტი. ზოგადი ტენდენციები თქვენი ნოემბრის თვეში. თავარი წამყვანი ტენდენცია. ო, ეს არის რაღაცა გზა ძვირფასებო. თქვენ ფიქრობთ გზის განხორციელებაზე. ეს შეიძლება ნებისმიერ რამეს უკავშირდებოდეს. ახლაც ამ წუთას თქვენ ამ გზაზე ფიქრობთ. და ეს იქნება მთავარი ტენდენცია ნოემბერშიც, აი ასე გაგრძელდება. და რას უკავშირდება ეს გზა? ნახოთ. რას უკავშირდება თქვენ რა გზაზეც ფიქრობთ ის გზა? ნუ ელოდებით თქვენ, შეიძლება თქვენ ელოდებით, რომ გზიდან შესაძლოა თქვენთან მოვიდეს ადამიანი. ამასაც შეიძლება რომ უკავშირდებოდეს, რადგან თქვენ ელოდებით ლოდინის რეჟიმში ბრძანდებით, ელოდებით ახალ შემოთავაზებას, ახალ წინადადებას, რადგან უკვე დაიღალეთ, აქ არის ძალიან ბევრი სატელეფონო საუბრები ასე შემდეგ. და ეს რაღაც დამატებითი გზაა, რომელიც რაღაცას თქვენ გიგვარებთ. შეიძლება რაღაც სამსახურის თაობაზე, ანუ ნუ არ ვიცი, ძვირფასებო ერთი სიტყვი, მთავარი ტენდენცია არის გზის განხორციელება, რომელსაც თქვენ უკვე ელოდებით. კარგით, მაშინ კონკრეტულად ვიკითხოთ ფინანსები. ნოემბრის თვეში თქვენი ფინანსებით, შემოსავლებით, საიდანაც იღებთ ფულს, კმაყოფილი იქნებით? ესე იგი, აქ როგორი რაღაცაა ძვირფასებო, თქვენ ძალიან ბევრს ნერვიულობთ ფინანსებზე, ფულზე, ოჯახზე, შეიძლება ფიქრობთ, რომ საკმარისი იქნება ის თანხები, რასაც თქვენ იღებთ თქვენი ოჯახისთვის, ეს იქნება საკმარისი? თუმცა ძვირფასებო, შემიძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა საკმარისი იქნება. აქ არის ძალა, აქ არის ვარსკვლავი, ანუ იცით როგორ არის თქვენ თვითონ პიროვნება, ვინც ახლა თვალს მადევნებთ. ნუ ათასობით ადამიანი მადევნებს თვალს, მაგრამ ყველა სათქვენო ინფორმაციას ამოიღებთ ჩემი სიტყვებიდან, ანუ რაც თქვენთვის არის პირადად განკუთვნილი, ის ინფორმაცია მოვა პირადად თქვენთან. ესე იგი, აქ რა ხდება? თქვენ ხართ ძალიან დიდი პოტენციალის ადამიანი. თქვენში არის ძალიან დიდი ენერგია, ძალიან დიდი, და ეცადეთ ეს ენერგია არ მიმართოთ ნერვიულობაზე და ფიქრებზე და შიშებზე. ეს ბუნებრივი არის, ყველა ადამიანი ვშიშობთ ამას და ვფიქრობთ. ოღონდ რეკომენდებულია უფრო მეტად გამოავლინოთ თქვენი პოტენციალი და თქვენ ის მიზანი, რაც გაქვთ შეფიქრებული, აუცილებლად აგიხდებათ, აგისრულდებათ. და საერთოდ ზოგადად ისეთი ადამიანი ხართ, რომ ყველაფერი შეგიძლიათ, იმიტომ რომ ისეთი ორი უმაღლესი არკანი ამოგივიდათ თქვენ, არ არსებობს, რომ სუსტი და დაჩაგრული ადამიანი იყოთ გამორიცხულია. თქვენ ხართ ძლიერი, შეუპოვარი და მამაცი. და მართალია პენტაკლები არც ერთი არ ამოვიდა, ანუ ფინანსების არკანები, რომ დავასკვნა, თქვენ კმაყოფილი იქნებით თქვენი ფინანსებით თუ არ იქნებით. მაგრამ ამისი თქმა შემიძლია, რომ თქვენ დაგჭირდებათ ძალის ხმევის გამოყენება ნოემბრის თვეში, რომ აიხდინოთ თქვენი ოცნება, მიაღწიოთ თქვენ მიზანს.
საქმე იმაში არ არის, ეხა ნოემბრის თვეში კმაყოფილი იქნებით თუ არა, თქვენი მიზნები უფრო შორს მიმავალია. და აი ნოემბრის თვეში გამოავლენ თქვენ იმ ძალისხმევას, რაც მიგიყვანთ თქვენი მიზნის ასრულებამდე. რაღაც ამდაგვარი არის ძვირფასებო პასუხი. ნახოთ პირად ცხოვრებაში, ვისაც გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, რა ხდება თქვენს პირად პარტნიორულ ურთიერთობებში. პირველი ვარიანტი. ესე იგი, პირველი ვარიანტი, პარტნიორული ურთიერთობები. აქ რაღაცას თქვენ, ნუ ყველა არა ძვირფასებო, რა თქმა უნდა, ზოგიერთი თქვენთანგანი ცდილობთ, რომ დაასრულოთ ურთიერთობა. ამას ცდილობთ და გადახვიდეთ სხვაგან, სადაც აი ეს ურთიერთობა თავს არ შეგახსენებთ. არც სიზმრებით, რაც ხშირად გესიზმებათ, შესაძლებელია რაღაც სცენარი ამ პარტნიორულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. არ გსურთ ეს. გსურთ, რომ ან ეს ურთიერთობა ისე განახდეს, რომ ახალი მოხდე იგრძნობოდეს მასში, ახალი ენერგია, ან სრულიად სხვა ურთიერთობა. გსურთ ახალი. ახალი ცხოვრების დაწყება გსურთ, სადაც არ იქნება შიშები, სადაც არ იქნება ტრანსფორმაციები, სადაც არ იქნება გამოცდები. გამოცდები ურთიერთობაში. ანუ წყვილი გაუძლებს ამას, გაუძლებს იმას, თუ არა. აი ესე რო არ იქნება ურთიერთობაში, ისეთი ურთიერთობა გსურთ. როგორი იქნება, ესე იგი, ნოემბრის თვეში თქვენი ურთიერთობა? ნუ არის აქ რაღაც ახალი ენერგია, მართლაც არის ენერგიის განახლება, თავიდან დაწყება ახალი საწყისი. არის, თუმცა ასევე არის შიშები ძვირფასებო, მოგეხსენებათ, რომ ეხლა ეს სავსე მთვარე, ნუ და ახალი მთვარეც მოქმედებს ადამიანზე. ოქტომბრის თვეში რაც იყო, დაუშვათ ორი სავსე მთვარე იყო, ესეც, ეს ენერგიებიც რაღაცნაირად გადმოდის ნოემბრის თვეში და ესეც მოქმედებს ადამიანზე. ამითი აიხსნება აი ეს შიშები და ბუნდოვანებები, რაც არის თქვენს, ასე ვთქვათ, ფიქრებში. თუმცა ენერგიის განახლება ნამდვილად არის თქვენს პარტნიორულ ურთიერთობაში. და ნახოთ, ეს ენერგიის განახლება ახალი პარტნიორი არის თუ ძველ პარტნიორთან ახლებური, ასე ვთქვათ, ურთიერთობა თქვენი. ეს არის ახალი ძვირფასებო. დაელოდეთ პირად პარტნიორულ ურთიერთობაში გამოჩნდება ახალი ადამიანი. ესე იგი, ფინანსები ვნახეთ, სასიყვარულო ურთიერთობა ვნახეთ და უბრალოდ ვნახოთ რჩება თქვენთვის. როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ნოემბრის თვე იყოს თქვენთვის უფრო ხალისიანი, უფრო წარმატებული. უნდა იყოთ აქტიური ძვირფასებო, აქტიური, ხალისიანი, პოზიტიური. აი ესე უნდა მოიქცეთ. არ უნდა იჯდეთ ერთ ადგილას, არ უნდა იყოთ უმოქმედობაში, არ უნდა იყოთ სტაგნაციაში, არ უნდა იყოთ დარდებში. პირიქით უნდა იყოთ ინფანტილური, ინიციატივიანი და მზად უნდა იყოთ ნებისმიერი პოზიტიური სიახლეებისთვის. აი ეს არის რჩევა თქვენთვის ძვირფასებო ნოემბრის თვეში, პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი, ვინც აირჩიეთ. ო, მთავარი ტენდენცია თქვენი მეორე ვარიანტი, აქ რაღაც სერიოზული საქმე არის ძვირფასებო. მთავარი ტენდენცია არის ეს, რაღაც ძალიან ზედმეტი სერიოზულობა არის აქ. ბევრი ფიქრი, ინტელექტი და ასე შემდეგ. და რას შეხება ეს? შეიძლება ეს უბრალოდ ადამიანიც არის თქვენ ცხოვრებაში, უმრავლესობა თქვენგანის. მეორე ვარიანტი ნოემბრის თვეში ამ ადამიანზე რაღაცნაირად იქნებით დამოკიდებული. ეს არის ადამიანი ცივი გონებით, ეს არის ადამიანი განათლებული პირველ რიგში აუცილებლად.
და ეს არის ადამიანი, რომლისგანაც რაღაცნაირად წინასწარ პროგნოზს მას ვერ გავუკეთებ. პირიქით, თვითონ ყველაზე ყველაფერი იცის, ოღონდ მასზე რას მოიმოქმედებს, რას იზამს, ამის გამოცნობა შეუძლებელია. აი ესეთი ადამიანი მნიშვნელოვანი იქნება ძალიან თქვენთვის ნოემბრის თვეში. თუმცა თუ თქვენ ხართ ეს ადამიანი ძვირფასებო, მაშინ ეს ხართ თავად თქვენ და თქვენზე არის ნოემბრის თვეში რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დამოკიდებული და ნახოთ კონკრეტულად რას უკავშირდება აი ეს ტენდენცია. ესე იგი, თქვენ აუცილებლად თქვენს პრინციპზე უნდა იყოთ ჯიუტად, ნებისმიერ საკითხში და ნებისმიერ საქმეში. თქვენი პირადი სივრცე უნდა ქონდეთ შემოსაზღვრული. სხვა დანარჩენ ადამიანებს, ვინც არ უნდა იყოს ის, კვეთრად უნდა დაუწესოთ საზღვრები, როგორ შეიძლება თქვენთან მოქცევა და როგორ არ შეიძლება. რადგან ძვირფასებო ზოგჯერ ადამიანები ვერ იგებენ და სხვას გადააბიჯებენ ხოლმე. ზედმეტი საერთოდ მოგეხსენებათ, ყველაფერი არის მომაბეზრებელი. ამიტომ თქვენ რაღაც დემონსტრირებას უკეთებთ თქვენს საზღვრებს, როგორ შეიძლება მოქცევა თქვენთან და როგორ არ შეიძლება. შემდეგ ეს შეეხება რაღაც ახალ წინადადებას, რაც მოგიტანთ თქვენ გამარჯვებას. გამარჯვებას ეხლა ნუ ასე ვამბობ ამ ცოტა ძველებური სიტყვით, თუმცა ეს ნიშნავს რას? წარმატებას. წარმატებას მიაღწევთ რაღაცა საქმეში თქვენ მას შემდეგ, რაც არ დაემორჩილებით, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ეს საზოგადოებრივი აზრია თუ რაღაც თავს მოხვეული წინადადებები შეიძლება რაიმე შემოთავაზებები, თქვენ როდესაც ინარჩუნებთ თქვენს მეს, შემდეგ მოგდით ახალი წინადადება შემოთავაზება, რაც არის თქვენი წარმატების საწინდარი. ნახოთ თქვენი მდგომარეობა ფინანსურ საკითხში, კარიერაში, სამსახურში. ნოემბრის თვეში მეორე ვარიანტი. ნოემბრის თვეში რა ხდება? ო, ძვირფასებო, ესე იგი მეორე ვარიანტი. თქვენ არჩევანის წინაშე დადგებით. შემდეგ გადაწყვიტავთ ისე, ასე ვთქვათ, ემოციურად გადაწყვიტავთ ამას და არა გონებით. და გაამართლებს ეს. მოგიტანთ ისევ და ისევ წარმატებას ამ სიტყვას გავიმეორებ, იმიტომ რომ მე თვითონაც მომწონს ეს სიტყვა და რაღაც ძალიან შეგეფერებათ ახლა. მეორე ვარიანტს, ვინც თვალს მადევნებთ. სამსახურში თქვენ გელოდებათ წარმატება. მას შემდეგ, რაც გააკეთებთ არჩევანს, ემოციის ხარჯზე და არა გონების, რატომღაც ასეა. თქვენ შეძლებთ მოათვინიეროთ, ასე ვთქვათ, თქვენზე ძლიერი პერსონა. მოათვინიეროთ კარგი გაგებით, რა საკვირველია, და ამის ხარჯზე აღწევთ წარმატებას. ძალიან მიხარია ძვირფასებო და ძალიან კარგი მეორე ვარიანტი გილოცათ. ნახოთ თქვენი პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობები ნოემბრის თვეში. ნუ პარტნიორული ურთიერთობები, რა ვიცი, ახლა ასეთი წარმატება გაქვთ ყველაფერში და აქ რატომ არის ამდენი პენტაკლები, პენტაკლები, პენტაკლები? ეს რას ნიშნავს ძვირფასებო? პარტნიორული ურთიერთობები არის სტაბილურად, მართალია, ვითარდება რაღაცნაირად სტაბილურად, თუმცა აქ მიუხედავად იმისა, რომ ესეთი სტაბილურობა და პენტაკლებია, მაინც რაღაც აზარტს აქვს ადგილი ძვირფასებო ნოემბრის თვეში. ეს არ არის ცდუნება არც ერთ ვარიანტში, მაგრამ რაღაცნაირად მაინც არჩევანზე ფიქრობთ თქვენ. ფიქრობთ, რაღაც ხო არ გარისკოთ, რისკზე ხო არ წახვიდეთ, მაგრამ ძალიან სტაბილური პარტნიორი გყავთ გვერდით. მიუხედავად ამისა, მაინც რაღაცა რისკზე შეგიძლიათ, უფრო სწორად მოგიწევთ დაფიქრება. დაფიქრება. აი ასეთი რაღაცა არის სასიყვარულო პარტნიორულ ურთიერთობაში. ყველასთან არ ძვირფასებო, რა თქმა უნდა, ეხა არ შეშინდეთ, რომ რამე ცნების წინაშე არ დავდგე და ასე შემდეგ. ყველასთან არა, რა თქმა უნდა. ზოგიერთ თქვენთაგანს
შეიძლება ასეთი ფიქრები კონდეს ნოემბრის თვეში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად გრძნობ ჩემს პარტნიორთან თავს სტაბილურად და ასე შემდეგ, რაღაც სხვა წინადადებასაც ხო არ გადავხედო, სხვა ვარიანტიც ხომ არ განვიხილო. აი ასე. და ვინც არ დგახართ, ასე ვთქვათ, ამ საფრთხის და საშიშრების წინაშე, მათთვის როგორი იქნება ნოემბრის თვე სასიყვარულო კუთხით? სტაბილური, მშვიდი. როდესაც ზუსტად იცით, რომ თქვენი პარტნიორი თქვენგან არასოდეს არსად არ წავა. აი ასეთი იქნება დანარჩენი თქვენგანისთვის. როდესაც ზუსტად იცით, რომ თქვენს ურთიერთობაში ყველაფერი არის კარგად, ოღონდ საჭიროა რაღაცა მაინც. საჭირო არის, იცით რა? აი ცოტა ადრენალინი, დრაივი არის საჭირო, რომ ძალიან ასე ვთქვათ, არ მოდუნდეს ეს ურთიერთობა. ცოტა ემოცია საჭირო მეტად და ცოტა უფრო მეტი ვნების ჩაქსოვება ამ ურთიერთობაში. იმიტომ რომ ყველაფერი არის ძალიან სტაბილურად. უფრო მეტად თქვენ გჭირდებათ ეს ადრენალინი და ვნება და არა პარტნიორს, ვინც ყავთ ამჟამად, ვინც ხართ ან დაოჯახებული ან რამე. თქვენს პარტნიორს არ სჭირდება სიურპრიზები და თქვენს პარტნიორს არ სჭირდება რაღაც აზარტი და ამდაგვარი. ეს გჭირდებათ თქვენ. კარგით, რაღაც ძალიან თემას გადავუხვიე, ვატყობ და ნახო რჩევა თქვენთვის. როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ნოემბრის თვეში იყოთ ყველანაირი ურთიერთობისგან, ასე ვთქვათ, კმაყოფილი? ო, როგორ უნდა მოიქცეთ? უნდა გაანალიზოთ ყველაფერი. წინასწარ უნდა დაგეგმოთ, შემდეგ გადადგათ ნაბიჯები, გააკონტროლოთ თქვენი აზრები, ემოციები, ფინანსები. პასუხისმგებლობა უნდა აიღოთ თქვენს თავზე და იმ ხალხზე, ვინც არის თქვენს გარშემო. აი ასე უნდა მოიქცეთ ძვირფასებო. რატომღაც რეკომენდებული თქვენთვის არ არის არანაირი ადრენალინი, აზარტი, რისკი და ასე შემდეგ. პირიქით, ლოგიკისგან გამომდინარე, უნდა მოიქცეთ, როგორც გიკარნახებთ გონება, ისე უნდა მოიქცეთ და არა გული. გულს არ უნდა აყვეთ არცეთ ვარიანტში ნოემბრის თვეში. ასეთია თქვენი რჩევა. ამ რჩევას თუ გაითვალისწინებთ, ფინანსები გექნებათ, ესე იგი, უფრო სწორად, ფინანსების გაკონტროლების საშუალება მოგეცემათ და ფინანსური კუთხით ძალიან მაღალ დონეზე იქნებით, ასევე პარტნიორული კუთხით, სტატუსი დაფასებული და ნუ ღირსეული. ასეთი არის მეორე ვარიანტისთვის რჩევა, რატომღაც ვერფასებო ასეთი უცნაური. ორივე ვარიანტს გისურვებთ წარმატებას ნოემბრის თვეში და საერთოდ ყოველთვის მუდმივად ცხოვრებაში იყავით ბედნიერები. დიდი მადლობა და ნახვამდის.